გახსოვთ ადრე რომ ამოვდი ხოლმე უნამუსობავ ემზარი უნდა გერქოს შენ ხო და აი ესე ვემზრობ ეხლა ვემზარობ სახარებასო გამმარტავ ხოლმე რა ეხლა დღეს მაგალითად როგორ შემომემართა სახარება ესე იგი რა ხდება ვინც არა იყოს ჯვარი არ გამომყვეს მე და ისე არ იქნება რა არის კაცი ის მთელი კოსმოსი თუ დაკარგა თავისი სული უნდა დაკარგო შენი სული რომ მოიპოვო შენი სული თუ შეგწყვებათ ჩემს სახებს სიტყვების თქმა ადამიანთა წინაშე მაშინ მეც შემწვიეს ამას მაშინ მეც შემწყვება მამის წინაშე როცა მოვალ ჩემი თქვენს გამო როდესაც მე მოვალ ჩემი სამეფოთი ხო და ეხლა აქედან რა შეიძლება ადამიანმა გამოაცხო ну მილიონამ შეგიძლია გამოაცხო პრინციპში ხო ქვილივით არის რა რადგან გინდა მოზელო ამას გავურევ გამოურევ ხო ეგეთ რამე ვთქვი ედი შევჭერეთ აქ ნათარგმნელი რა ქვია გამოვიდა წიგნი გრიგოლი ღვთისმეტყველზე სხვადასხვა ერთი ადგილი თარგმანები აქვს ხოლმე რა და თვითონ ეჭვეპარება კი არა ну რაღაცას ისე რომ თარგმნის ცოტა სხვანაირად ვიდრე არის ხოლმე დედანში რა ну ქართული ენის გამო თუ რაღაცის გამო მე ეს კოლეჯში მივუწდეს რა პატრიოტიანი მეცნიერი რა როგორც ნამუსიანი პატრიოტიანი პასუხისმგებლიანი მეცნიერი რა ხო ერთი ადგილი აქვს რომ ლეთეს ესე იგი რომ ეს ლეთესში დავიწყებას არ მიეცეს დავიწყების სიგნალეს სიღრმეში არ დაიკარგოსო ნუ ქრისტეს ხსენება რა თქვა ეს რაღაცა ეს არ გაიგებერიზმში არის ჩაიღვაროს მიმოიღვაროს პარარე ნუ ცეგი გაიღვაროს ლეთეს სიღრმეში დაბნელებული დაბინდული რა ნუ გამეწერია სკოტიზმი და თარგმნის ედი შეიძლება და არა და მა დაშკარა ხო ლეთე მდინარე იგულისხმება რა ლეთეს მდინარე ხო აი რომ ლეთეს მდინარე უნდა გადაწყვეტო რა და იქით სამყაროა დავიწყება სიგნელია რა იქით რა და მე იქიდან რომ გადმოდიხარ ლეთი დავიწყება რა აგიტომ არ დავიწყე ლეთეს მდინარე სო მე უკარო ბრუნდები პლატონთან არის უკარო ბრუნდები მე ხო იმ სამყაროდან აქეთ ხელახლა რეინკარნაციას რა განისტი ბრუნდ მე ლეთეს მდინარეს სვავ და გავიწყდება რა იქ რა ნახე მე აქ მოდიხარ და მე აქ ფილოსოფიის გზით ის რაც შენ იცი და დაგავიწყე მაგრამ შენშია მელით მოსული ან უკურ წვლიათში ჩაძირული ხო ის უნდა მე ფილოსოფიის გზით გაიხსენო ის მიღმერი სამყარო და პარარეი თან ეგეთი სიტყვა და ედი შეიძლება ამბობს რომ არ ჩაიმარხოს ესე არა და იქ უბრალოდ ლეთეს დინარესავიდან გაიღვაროს რა ესე არ შეენაკადოს ლეთეს და იქ მე ბურუსი და სიბნელეში არ მოხვდეს ესე იგი სიკვდილში იმისათვის რომ და მე მოყავს მე მაგის მე პასაჟები მოდის სადაც ხელახლა დაბადებაზეა ლაპარაკი ხელახლა გაცოცხლებაზეა ლაპარაკი ესმის გაცოცხლებაზეა ლაპარაკი რა გრიგორი ღვთისმეტყველი და სწორედ ამაში აქვს რომ ესე იგი ჩვენი ნათლობით და ჩვენი ნათლობით აი ამ ჩავეფლებით აი ამ ჩავიხურებ რაღაც ლეთეს დინარესთან ჩავეფლებით კვლავ და მე იქიდან რომ ამოვა უკვე განახლებული ცხოვრებით ამოვდივართ და რაღაც ერთგვარი რეინკარნაციასავით არის ხო
ეს რაც პლატონიზმს როგორ გადმოაკეთებს ისა გრიგორი ღვთისმეტყველი და ედი შესაძლოა დაკარგულია რა აი თავისი თარგმანი აი ამ ერთი წიანდანდების ესე თან საოცარ ისე რომ ბერძნულად მოყავს ეს ფრაზა ბერძნულში ასე წერია მაგრამ სიტყვას სიტყვით თარგმანი არ მოაქვს რა მოაქვს მარტო თავისი თარგმანი აი სახეა რა ამიტი ალბათ გრიგორი ღვთისმეტყველი ამიტი ელაპარაკება იმას ესე იგი როგორ გარდაქმნის ხო ეს არ მითხოს ქადაგებაში მაგრამ დაახლოებით ეგეთი რაღაცას ლაპარაკობ აი ასაკურს ხო თარგმანში ბედიშერი ამბობს გრიგორი ღვთისმეტყველის ტექსტია და ეს ბედიშერეს ამბობს რომ სამყაროს შექმნა ისასო ხო დიდი სამყარო შემოიყვანა პატარა სამყაროში ადამიანი არის დიდი სამყარო და პატარა სამყარო არის ეს სამყარო რა ჩვენ გარშემო რა როგორი ხო და ბერძნულიდან გამომდინარე ფილოსოფიური სტოიკოსებთან განსაკუთრებით დიდი სამყარო კოსმოსი არის ლოგოს კოსმოსის მშვენიერება ოკაზმო რა ორთული მაგას ნიშნავს კოსმე მაგალითად ნიშნავს ურებზე რაღაცებს რო იკეთებს შემკობი კოსმი მაგა ხო და ეს არის ლოგოს ესე იგი იქ არის ამ სამყაროს აქ რაციონალურობა ესე იგი აქ გონი აზრი აქვს რა მოკლედ აი ამ სამყაროში არის რაღაც დიდი აზრი ეს ერთი დიდი სამყაროა დიდი ლოგოსია პრინციპი საწყისი ყველა ამას ნიშნავს ლოგოსი და ეს ლოგოს ერთ-ერთი ცენტრალური ტერმინია იმისთვის ბერძნული ფილოსოფიის და ენისთვის და კულტურისთვის იმიტომ არის მე ქრისტეს რო დაარქვეს ლოგოსი თუ ეხა ბიბლიაში საერთოდ არ არის ხო და უყურე როგორ რაღაცას აკეთებს ეხლა ნახე იქიდან რომ ჩამოდისო თვითონი ხდილება არის პატარა კოსმოსი აი ერთხაც პატარა კოსმოსია ჩვენ პატარა კოსმოსია და ჩვენში არის სპერმატული ლოგოსები ეს დიდი ლოგოსის სპერმული თესლოვანი დიდი ლოგოსის სიტყვით გონის თესლოვანი ლოგოსების სიტყვები ვარ ჩვენში ყველაში თმიან ჩვენ ეგავართ რა ამიტომ სამყარო არის ერთიანი აქედან მოდის სტოიკოსებმა რომ უნდა დაუთმოს სამყაროს აპათია უვნებობა ლოგოსების აქედან მოდის რომ ეს ვნება გაბნეულობა ჩვენი წადილები რაღაცები ამ ლოგოსის წინააღმდეგია რომელიც გვანგრევს და ის ჰარმონია შემოვა ჰარმონია თუ გინდა სიმშვიდე ნეტარება მაშინ აი ამ ლოგოს უნდა მიენდოს ეს შენში ლოგოსი პატარა ლოგოსი მიხედვით უნდა იცხოვრო რომელიც დიდი ლოგოსის ნაწილაკია ხო და ესე იგი ის არის დიდი კოსმოსი სამყარო ჩვენ ვართ პატარა კოსმოსები პატარა სამყაროები დიდ კოსმოსში გრიგორი ღვთისმეტყველი ატრიალებს ამას უკუღმა და გეუბნება ეს დიდი კოსმოსი არის ადამიანი თითოეული ადამიანი და ან ქრისტესთან და პატარა კოსმოსი არის ეს სამყარო გარესამყარო ესე იგი ახლა როგორი რაღაცა თუ ბერძნული ფილოსოფიისთვის დიდ სამყაროს ქალაქს უნდა მოერგოს შეეწყოს ადამიანი ქალაქ ნუ მე ხა თუ გავიდა ერთს ოჯახს მასეულობებს ტრადიციებს ამას უნდა შეეწყოს ადამიანი ხოცა ბერძნულში ხო ხშირად არის ანტიგონესთან და რომელი კანონი პროფესორია წინაპართა კანონები თუ ტირანი მეფის კანონები თუ კანონებიც თავისთავად ტრადიციული კანონებიც უკვე იმ დიდი ლოგოსის ესე იგი რაღაცა საერთო ჰარმონიის სამყაროს საერთო ჰარმონიის
მიხედვით არის და ჰარმონიაში ზის, ამიტომ ტრადიცია ეს აი ზოგადი ჰარმონიასთან ჩართულობა, ეგეც შინაგანი გზნობა ჩვენს გვაქვს, ხო? აი რატო გზნობთ ყოფილებას, რომ საფლავზე გავდივართ, იჩი გაგვინოს და აი რაღაც ისეთი შეგრძნება გვაქვს, ამის კეთები ჩვენ რაღაც ჰარმონიაში შევდივართ ვითარებასა ჩვენ გარემოს. და გრიგორი ღვთისმეტყველი ამას ატრიალებს და გამოდის რა, რომ სამყარო უნდა მოეწყოს ადამიანს და არა ადამიანი სამყაროს. ეგ უმნიშვნელოვანესი და ცენტრში დგას თითოეული ადამიანი. პიროვნებად. ეს თვითონ და არა ეგრეა, ხო? ჩვენ ისეთ სამყაროში ვცხოვრობთ, რომელსაც სამყაროზე ჩვენ თვითონ დავსახავთ და წარმოვისახავთ. ეს ახლა ამას გეტყვის ნებისმიერი ფილოსოფოსი ამას, იმიტომ რომ ხო, პრობლემაა, რამდენად ადეკვატურად, უბრალოდ ადეკვატურად კი აღვიქვათ, მაგრამ რამდენად ისე აღვიქვათ სამყაროს, როგორც ის არის. ჩვენ აღვიქვათ სამყაროში ისე, რომელიც მოგვერდება ჩვენ, აი ჩვენი გაგების მეთოდებს და პრინციპებს, კატეგორიებს რა. ხო და სამყაროს მოვაწყობთ ჩვენ ხარ ჩვენში, ჩვენს მიხედვით და შემდეგ ამ სამყაროში ვცხოვრობთ. ჩვენ და მე თუ ადამიანი მეცნიერულად განვითარდება ახალი იდეები, მაგალითად მათემატიკაშია. მაგრამ დღემდე დავობენ მათემატიკოს, მათემატიკა აღმოაჩენს მათემატიკას თუ მათემატიკა იგონებს მათემატიკას. ესე იგი, მათემატიკური კანონები ეს აღმოჩენა არის თუ გამოგონილია. ნუ ეგ დავა. და ესე მაგრამ და მათემატიკური კანონები თუ გამოგონილია, მათემატიკური გამოგონილი კანონების მიხედვით შენ რაღაცას აკეთებ, ესე იგი ვაფშე სამყაროს იგონებს და იმაში ცხოვრობ, ხო? ვირტუალურ სამყაროს რო ვეძახი. რეალურად ადამიანები მართლა გადადიან ვირტუალურ სამყაროებში, ხო? ვირტუალურ სამყაროს გაჩვენებს. მერე სამყარო დაისახება სოციუმი, სამყარო ხა მაგალითად როგორ ამკო ჩემს ზეტრიალებს დედამის გარშემო, დედამის გარშემო, მერე როგორ სამყაროში ვცხოვრობთ, ხო? იმის მიხედვით არის რისი გაგების საშუალებაც აქვს, ან ჩვენ რასაც მივაწერთ ამ სამყაროს რა მოგეთ. მოგეთ ამ სამყაროს გადაგვქნით და პირველადი როლი ამ სამყაროში, ესე დიდი კოსმოსი არის ადამიანი. დიდი კოსმოსი, უნიშნელოვანესი კოსმოსი. და მცირე კოსმოსი არის, აი ეს კოსმოსი რა ჩვენ გარშემო არის. ესეთი რაღაც უცნაური, ხო, მე ამას გადაგებ ხომ რა, ესე და ხა ეს როგორ უნდა მოვარგო იმ სახარებას, რაც დავიკითხე. და არა, მორგებაზე არც მიფიქრია, ეს თვითონ მოდის ხოლმე რა. აი მაგალითად მეთქი. ის კი არ არის თქო, რომ სამყარო არის და სამყაროში მე გამოიძერწა ადამიანი და თვითონ სამყარო ქნა ადამიანი, არა. ღმერთმა ქნა ადამიანი. და ღმერთი არის ლოგოსი და სიტყვით ქნა. და სამყარო გააკეთა, იმიტომ რომ ეს ამ ადამიანი რომ ეს ადამიანი გააკეთა. ესე იგი სამყარო მხოლოდ იმიტომ შექმნა, რომ ადამიანის შექმნა ქონდა განზრახული და სამყარო იმის მიხედვით შექმნა, თუ როგორ ადამიანს შექმნიდა მერე და მისცემდა იმ გონებას. სულს. ასეც მაშინ თუ ვიცარ დაკარგოს. ხო და მერე ახლა როგორ რაღაცას ატრიალებს რომ ხო ესეა. ესე იგი საზრისი არის თვითონ ადამიანი და ამ საზრისის მიხედვით არის სამყარო. თვითმიზანი ადამიანი. და ადამიანს არა გონი რომელიც იქვე ამბობს მე ის არა ქვია გრიგორი ღვთისმეტყველმა ღმერთმა თავისი სულის ნაწილი მიცა გონება ადამიანს. ეს არისტოტელესთანაც არის. ხო და ნახეთ ახლა როგორ რაღაცას ატრიალებს ეს ისე რა. აიო, ადამიანის მნიშვნელობა იმხელა დიდია. ესე იგი, როგორც თავის გაგრძობას, თავის ხატს და მსგავს ქმნის ადამიანს, ესე იგი, თუ ღმერთი ქმნის, ადამიანიც ქმნის სამყაროს. და გეუბნება, რომ შენ გაქვს სიტყვა, ხო? მეც სიტყვით შექმენი შენ და შენ ხარ ჩემი სიტყვა. ადამიანი ლოგოსი არის სიტყვა, ხო? იმიტომ სამყაროს ლოგოსი. და შენ თუ ეს სიტყვა ჩემ შესახებ შენ ხარ შენ შესახებ სიტყვა, მაგრამ შენ გაქვს ჩემს შესახებად სიტყვა. იმიტომ რომ შენ ის სიტყვა ჩემი სიტყვის, ესე იგი ჩემი
მსგავსია და ნაწილია. და შენ თუ არ ვლაპარაკობ ჩემზე, მაშინ მეც ვერ ვილაპარაკებ შენზე. შენ თუ შეგწყვება ჩემი, ეგ ვერ გაბედავ რა შეცვლება. შეგწყვება ჩემი და სიცხულ წინ არ დაუდგებ, ესე იგი საზოგადო აზრის წინაშე არ შეგიძლიათ გავრცელებ კოსმოსის ტრადიციის სიმრავლის ქალაქის წინაშე იმას დააყენებ უპირატესად ვიდრე შენ სიტყვას, რომელიც ჩემი სიტყვაც არის და მე ვარ და შენც ხარ ჩემში. ხო ამას იმას დააყენებ, იმიტომ შეგწყვება. მაშინ მეც იწულებული გავხდები, რომ მეც ამით მეც მწვენია შენი. შენ მე მარცხენ. და რაღაც მე მარცხენ, ამიტომ მე შენ შეგწყვება იმის წინაშე, ვინც შენ შექმნა, ესე იგი შენ ვერ ამართლებ შენს მოწოდებას. ამდენად მნიშვნელოვანია ადამიანის სიტყვა და ის რასაც ადამიანი განიცდის თავისი სიტყვაც. ქრისტეს წამება რა, ვაკიდან მოდის. ადამიანი ისეთ სამოთხესაც თვითონ და ჯოჯოხებს. და ამაში ჩაირთავს ეს რეალობა. აი ეგეთ რაღაცა გამოდის.